გიგი გვერდება ჩვენ პოლიტოლოგი გიგი ბერიძე პირდაპირ ეთერში. გიგი, საღამო მშვიდობისა, როგორ გესმით ჩვენი? მოგესალმებით, კარგად, კარგად. მადლობა, რომ ჩვენი სტუმარი ხართ. საუბარი დავიწყოთ შემდეგი საკითხით. ბუნებრივია, აღნიშნული ფაქტი ის, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ფაქტობრივად ქურთები გასწინა, არაერთი მედია წერდა აღნიშნული საკითხის შესახებ, და ჩვენთან საქართველოში ხშირად პროდასალური პარტიები საუბრობენ იმის შესახებ, რომ ამერიკის შეერთებული არის დემოკრატიის ყველაზე მნიშვნელოვანი ღირებულებების ფლაგმანი, ასევე სიმშვიდის, ეკონომიკური წინსვლის და ბევრი ასე შემდეგ. აი ამ გადაწყვეტილებმა, აღნიშნულმა გადაწყვეტილებმა ამერიკის შეერთებული შტატების, კერძოდ ტრამპის ადმინისტრაციის მხრიდან, რა შესაძლო გავლენას იქონია თითოეული ქართველის ცნობიერებაში, რომელსაც ვთქვათ ერთგვარად ჭყალებში გარანტორად წარმოუდგენია ამერიკის შეერთებული შტატები უსაფრთხოების და სიმშვიდის. თქვენ რას ფიქრობთ? კი ბატონო, ნუ პირველ რიგში ის უნდა ვთქვათ, რომ არის ასე ვთქვათ, ამერიკის შეერთებული შტატების უმთავრესი კოზი, უმთავრესი პლუსი არის ის, რომ ეს სახელმწიფო არის დემოკრატიული სახელმწიფო, სადაც ძალაუფლება არის დეცენტრალიზებული. თუ მაგალითად დონალდ ტრამპი მიიღებს ისეთ დამანგრეულ კატასტროფულ გადაწყვეტილებას, როგორიც მიიღო მან ამ რამდენიმე დღის წინ, და პირდაპირ დაყნის ქვეშ დააყენა ქურთები, რომლებიც ფაქტიურად დაჩნენ ყოველგვარი, ასე ვთქვათ, თავდაცვითი შესაძლებლობების გარეშე, სამაგიეროდ ჩვენ მეორე მხრივ გვაქვს ის, რომ სენატმა და ასე ვთქვათ საკანონმდებლო ორგანომ ამერიკის შეერთებულ შტატებში დაიწყო ასე ვთქვათ იმ მექანიზმების ამუშავება, რის შედეგადაც საბოლოოდ მივიღებთ იმას, რომ ტრამპის ეს გადაწყვეტილება იქნება ძალიან დიდ წილად სახეცვლილი და ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო ნაწილები გარკვეულ წილად დარჩებიან რეგიონში და ექნებათ ასე ვთქვათ გარკვეული ქმედების მექანიზმები თურქული შემოჭრის წინააღმდეგ. So აქტივეთი რაღაცა ისო სანქციები, როგორც მექანიზმი დარჩა გვალ. შტატების ასე ვთქვათ არსენალში თურქების წინააღმდეგ, და ჩვენ უკვე ხედავთ, რომ უკანასკნელ პერიოდში უკანასკნელ საათში ისარგებლა ასე ვთქვათ აი ამ სანქციების შესახებ საუბარი, და მიდის ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან. ჩვენ ხედავთ, რომ დონალდ ტრამპის გარდა სხვა პოლიტიკოსები, რომლებიც ძალიან ასე ვთქვათ დიდ ძალაუფლებას და გავლენას ფლობენ ამერიკის შეერთებულ შტატებში, იგივე სენატის ხელმძღვანელი, სენატის უმრავლესობის ხელმძღვანელი, დემოკრატიული პარტიის გაფუჩენილი ასე ვთქვათ წარმომადგენლები, ღიად გამოდიან ამ გადაწყვეტილების ნაღდვეკ და თანადგომას უცხადებენ ქურთებს და გმობენ ასე ვთქვათ თურქულ ინვაზიას, თურქულ შემოჭრას ჩრდილოეთ სირიაში. ეს ყველაფერი მიგვითითებს იმაზე, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ასე ვთქვათ სახელი, ამერიკის შეერთებული შტატების იმიჯი კი ძალიან დიდი დარტყმებში დადგა დონალდ ტრამპის გადაწყვეტილების გამო, თუმცა ამერიკის შეერთებული შტატები არ არის ხოლმე პრეზიდენტის ინსტიტუტი, ის არის საკმაოდ დეცენტრალიზებული სახელმწიფო და აქედან გამომდინარე საქართველოს ასე ვთქვათ არ ემუქრება ამ ხელსაფრთხეები, რომ დარჩეს მარტო, რადგანაც ძალიან დიდი დეცენტრალიზაცია არსებობს ამერიკის ძალაუფლებრივ, ასე ვთქვათ, ქსოვილში, ამერიკის სახელმწიფო ინსტიტუტებში, და შესაბამისად აი ეს პრეცედენტი, რაც ტრამპის აი ამ გადაწყვეტილებას მოხვა, იქნება სამაგალითო ალბათ ამერიკის შეერთებული შტატების საგარეო პოლიტიკაშიც, და ეს იქნება ის პრეცედენტი, რომელზეც საუკუნეები ილაპარაკებენ სოციალური მეცნიერები, პოლიტიკის მეცნიერები და საერთაშორისო ურთიერთობის სპეციალისტები. გიგი, თუ შეიძლება კითხავთ, აქვე თქვენ ისაუბრეთ, რომ შესაძლებელია, რომ დაბრუნდნენ ამერიკელი სამხედროები თავიანთ პოზიციებზე, საიდანაც გავიდნენ, და რაღაცა იმ შვიდობის ყოფილის ფუნქცია შეითავსონ. როგორ წარმოგიდგენიათ მათი დაბრუნება მაშინ, როცა ჩვენ ვიცით, რომ აი ამ პოზიციებს იკავებენ რუსი ჯარისკაცები, ხო, და რუსეთის პოზიციები ძლიერდება? როგორ ფიქრობთ, აი როგორ წარმოგიდგენიათ ეს ამბავი? და კიდევ მეორე ვკითხულობ ჩვენ მედია საშუალებებს, არაერთი მოსაზრება წავიკითხეთ. დღეს ერთ-ერთი საინტერესო მოსაზრება იყო ესეთი, რომ რუსეთის როლის გაძლიერებაო და მშვიდობის ყოფილის როლის გაძლიერება შესაძლებელია ამერიკის მოტივაცია იყოსო. რამდენად არის ეს ლოგიკური, თქვენ როგორ ფიქრობთ? კი ბატონო, ამერიკის შეერთებული შტატების ჯარი და ეს რიგი, ასე ვთქვათ, სამხედრო ტექნიკა ტოვებს სირიას აღმოსავლეთის მხრიდან, მიდის აღმოსავლეთით,
და რჩება ეს მართლაც საკმაოდ მნიშვნელოვანი წერტილები, სადაც რეალურად იქმნება რაღაც ცარიელი სივრცე, რომლის დაკავებაც აუცილებელი არის. ამ სივრცეს მხოლოდ თურქები ვერ დაიცავენ და ჩვენ ვიცით, რომ თურქები იძულებულები გახდნენ, რომ გარკვეულ კომპრომისებზე წასულიყვნენ ასადის რეჟიმთან, რომელთანაც მათ ასე ვთქვათ, აი ამხელა დაპირისპირება და ამხელა ანტაგონიზმი არ გააჩნიათ, რაც მათ გააჩნიათ თურქებთან, ხო? თუნდაც ჩემო წინა ასე ვთქვათ, რესპუბლიკმა, თქვენმა წინა რესპუბლიკმა ისაუბრა იმაზე, რომ თურქეთს თავად აქვს საკუთარ ტერიტორიაზე ქურთებთან ძალიან დიდხნიანი კონფლიქტი. აი ამის გამო აი ამ ტერიტორიების დაკავება, რომელიც ხდება სირიის სამთავრობო ჯარების მიერ და სადაც თავისთავად მაგალითად ქალაქ მამბიჩში უკვე შევიდნენ რუსული ნაწილები, ნუ პრინციპში ასადის ჯარი და რუსული ჯარი ერთი და იგივე არის ამ ეტაპზე ამ კონფლიქტში, ეს ბუნებრივად ხდება, გასაგებია, თუმცა ამერიკის შეერთებულ შტატებს კონკრეტული ასე ვთქვათ პუნქტები ისევ აქვს შენარჩუნებული, რომელსაც ამართლებს ისლამურ სახელმწიფო სამბრძოლვით სირიის ტერიტორიაზე, და თუ სენატი მიიღებს აი ამ კაფიო გადაწყვეტილებებს და თუ ამერიკის შეერთებული შტატების შიდა პოლიტიკა აი ამხელად უღილის ტემპერატურამდე აიწევს, რომ სენატმა დაბლოკოს ბოლომდე ტრამპის ეს გადაწყვეტილება და მთლიანად გადაწყვიტოს უკან დაბრუნება რეგიონში, ისინი ქურთებთან ალბათ გამონახავენ საერთო ენას. თუმცა მთავარი ალბათ ამ კონფლიქტში არის ის, რომ ქურთებმა იგრძნონ თავი დაცულად და ისინი უკვე ასე ვთქვათ გარკვეულ ურთიერთობას აყარებენ იგივე ევროპის დასავლეთ ევროპის სახელმწიფოებთან, საფრანგეთთან, გერმანიასთან და მათ უკვე რაღაც გარკვეული გარანტიები შეექვნათ და მათ შორის რუსეთის მხრიდანაც სამწუხაროდ აი ამ ყველაფერში ამ უკანასკნელი დღეების არეულობაში ყველაზე გამარჯვებული და ყველაზე ასე ვთქვათ დიდი ბენეფიტების მიმღები აღმოჩნდა ვლადიმერ პუტინი, რომელმაც საკმაოდ კარგად ისარგებლა მომენტით და მშვიდობის ყოფილად მოგვევლინა ბჭყალებში. გიგი, ძალიან საინტერესოა, ერთი აქცენტი ვლადიმერ პუტინზე, მეორე აქცენტი ამერიკის შეერთებული შტატების შიდა პოლიტიკის იმგვარად მაღალ დუღილის ტემპერატურამდე მიღწევაზე, რომ შეიძლება პრეზიდენტის გადაწყვეტილება დაბლოკონ. მე პრინციპში არც მახსენდება ბოლოს სენატს, როდის აქვს გაკეთებული, როდის აქვს დაბლოკილი პრეზიდენტის მსგავსი გადაწყვეტილება, რომ საღაცნაირად ჯარი გამოყავდა. ძალიან საინტერესო იქნება ამ თემაზე ამერიკის შიდა პოლიტიკის ექსპერტებთან საუბარი. გიგი, შენთან მაინტერესებს, აი ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ ადამიანებმა, რომელსაც მიგვაჩნია, რომ დასავლური ღირებულებები არის მნიშვნელოვანი ამ სახელმწიფოსთვის, ამერიკა არის ერთ-ერთი სიმბოლო ამ დასავლური ღირებულებების, მაგრამ აღმოჩნდით ფაქტის წინაშე, რომ რაღაცა გაცეცხლებული რუსული პროპაგანდის პირობებში ხდება ამბავი, რომ ამერიკამ მოკავშირე მიატოვა არამარტო რუსეთის, არამედ თურქეთის, ირანის, სირიის წინააღმდეგ მიატოვა საკუთარი მოკავშირე. აი რა, როგორ ველაპარაკოთ, სახელდაგვარს არ დავასახელებ, საკმაოდ გზელი სახელი აქვს იმ პარტიას, იმ პარტიის მხარდამჭერებს როგორ ველაპარაკოთ, როგორ აუხსნათ, რომ მაინც დასავლური კურსი არის ამ ქვეყნის ხსნა? ტრამპის აი ამ გადაწყვეტილების შემდეგ უკვე თანმიმდევრულად და ასე ვთქვათ ლოგიკის დახმარებით აი ამ ყველაფრის აი ამ ხაზის გაყოლა საზოგადოებასთან საუბარში საკმაოდ გართულდა, ეს ყველა მიცით, თუმცა როდესაც ჩვენ აი იგივე მოდი თქვათ ეს პარტია საქართველოს პატრიოტთა ალიანსი და როდესაც აი ამ პრორუსულ პროპაგანდას ვისმენთ, ჩვენ შეგვიძლია ძალიან მარტივად უპასუხოთ, რომ რუსეთი, რომელიც მოგვევლინა შვიდობის ყოფილად რეგიონში, რეალურად არის ხარდამჭერი ტირანული რეჟიმის, ბაშარ ალ-ასადის რეჟიმის, რომელმაც პირველმა, რომელსაც ყველაზე მასშტაბური ასე ვთქვათ სისხლის დინარეები დააყენა სირიაში და რომელმაც გამოიწვია ასე ვთქვათ ის რეაქცია და ის ასე ვთქვათ რადიკალიზაცია რეგიონში, რომელიც ის თუნდაც ისლამური სახელმწიფოს სახით მივიღეთ, ხო? სირიაში არის ძალიან დიდი სექტარული კონფლიქტი, მუსლიმები, ალავიტები და მეორე მხრივ ეს სუნიტური უმრავლესობა, რომელიც სირიის თავისუფალი არმიის სახით გვევლინება და ცალკე უკვე ISIS-ი, ისლამური სახელმწიფო, არიან ასე ვთქვათ ამ დაპირისპირებაში ერთმანეთთან, ხოლმე იმის გამო, რომ სირიის რეჟიმი იყო უკომპრომისო, სირიის რეჟიმი იყო მკაცრი და ჯერ კიდევ ცივი ომის პერიოდიდან ბაშარ ალ-ასადის მამაც, ასე ვთქვათ ჰაფიზ ალ-ასადი გამოირჩეოდა თავის საკმაოდ კაცრი პოლიტიკით და ასე ვთქვათ კაცრი დარბევებით პროტესტებისა. ამიტომ აი ეს ყველაფერი, აი ეს რთული პროცესი, რომელიც ახლო აღმოსავლეთში მიმდინარეობს, იყო ასე ვთქვათ
გამოირჩეოდა იმით, რომ რუსეთმა, რომელიც ჩაერთო ამ კონფლიქტში, არათუ მომრიგებლის და არათუ რაღაც დემოკრატიული ცენტრის როლი შეასრულა, არამედ კიდე უფრო გაამწვა სისხლის ზღვა. რუსეთის მიერ იბომბებოდა დიდი ქალაქები, რუსეთმა პრინციპში გაიმეორა გროზნო, გაიმეორა ჩეჩნეთი, ხო, სირიაში, და ამას ამართლებდა იმით, რომ ისინი ანტიტერორისტულ საქმიანობას ეწეოდნენ. რეალურად კი რუსეთის დარტყმების მთავარი მსხვერპლი იყო მშვიდობიანი მოსახლეობას ქალაქებში. აქ არის ძალიან ცუდი. რუსეთმა საბოლოო ჯამში სირიაში უზარმაზარი გრევა გამოიწვია და ეს ყველა მიცის, ეს უნდა იცოდნენ თუნდაც აი პრორუსულმა პროპაგანდის გამტარებლებმაც და იმ ხალხმაც, ვინც ამ პროპაგანდას უსმენს. მთავარი, რაც გვახსოვდეს რუსეთის მონაწილეობიდან სირიაში, არის ათობით ათასი დაღუპული, რომელიც უშუალოდ რუსული ავიაციის სისასტიკეს შეეწირა, და ასადის გაძლიერებული ჯარი, რომელმაც სუნიტებს ძალიან სუდი ვითარება შეუქმნა სირიის დიდ ქალაქებში, თუნდაც ალეპოში, თუნდაც მოსულში და ასე შემდეგ. რუსეთთან დაკავშირებით რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნდა ნიუ-იორკ ტაიმსის მასალა, დასტური იმისა, რომ რუსეთი ბომბავდა არა მარტო სამხედრო ან სამოქალაქო რაღაც წერტილებს, არამედ ბომბავდა მათ შორის სამედიცინო დაწესებულებებსაც. ძალიან ძიმე კადრები ვნახეთ. ამ ყველაფრის პარალელურად ამ ბოლო პერიოდში ქურთებმა მიიღეს გადაწყვეტილება, რომ თვითგადარჩენისთვის ასადთან ერთად დაუპირისპირდნენ, შეიძლება ითქვას, თურქეთს, რის პარალელურადაც მე ჩვენ ნახეთ, რომ რუსეთმა პატრულირება დაიწყო თურქეთ სირიის საზღვრის მიმდებარე ტერიტორიაზე რუსმა სამხედროებმა. როგორ ფიქრობ, ეს კონფლიქტი არის კონფლიქტი, რომელიც რუსეთის ამჩართულობით შეიძლება მოგვარდეს, თუ შეიძლება ველოდეთ უფრო დიდ აფეთქებას ამ კონფლიქტის ახლო აღმოსავლეთში, რომელსაც შემდგომ თავისი გავლენები ექნება საქართველოზე? კი ბატონო, აი წინაშეკითხვაში იყო ასეთი მინიშნება, რომ ტრამპის ამ გადაწყვეტილებამ ასე ვთქვათ ხელფეხი გაუხსნა რუსეთს. და აი ამ შეკითხვასთანაც თუ დავაკავშიროთ, საბოლოო ჯამში ჩვენ გვაქვს ის რეალობა, რომ რუსეთი არის ასე ვთქვათ ერთ-ერთი გადამწყვეტი ფაქტორი აი ამ კონფლიქტში, და რუსეთმა სრული ტრიუმფი მოუტანა ასადის რეჟიმს, რომელიც აკონტროლებდა სირიის ნახევარზე ნაკლებს, რამდენიმე თვეში დაუბრუნა სირიის ტერიტორიის დიდი ნაწილი და ძალიან დიდ ასე ვთქვათ ზღუდეში მოაქცია სუნიტური ოპოზიცია, სირიის თავისუფალი არმია, რომელიც დღესდღეობით თურქეთის მოკავშირეა. ამ კონფლიქტის გადაწყვეტის ასე ვთქვათ ყველა შესაძლებლობა, გარდა ქურთული სასწაულისა, ბრჭყალებში და აღხსნირას გულისხმობ, მიდის ისევ და ისევ ერთი მხარის მიერ მეორის განადგურებამდე, მეორის დამარცხებამდე და მეორის მოსპობამდე. ხო, თავისუფალ სირიულ არმიას, ანუ სუნიტურ მოსახლეობას, რომელიც სირიის მოსახლეობის უმრავლესობაა და აშარ ალ-ასადის მომხრეებს არანაირი საერთო არ აქვთ, ისინი არიან ერთმანეთის მოსისხლე მტრები და ეს რელიგიური საფუძვლებიდან გამომდინარეობს, ასე რომ მათი თანაცხოვრება რეგიონში არის წარმოუდგენელი და რუსეთი არის ის სახელმწიფო, რომელიც ასადს ასე ვთქვათ ერთმანეთზე მიყოლებით უბრუნებს სწორედ აი ამ ოპოზიციურად განწყობილ ქალაქებს და ასადი ამყარებს იქ საკუთარ რეჟიმს. ქურთული მაგალითი, როჟავას მაგალითი იყო ის მაგალითი, რომელმაც ასე ვთქვათ მოგვიტანა ალტერნატივა, რომელიც დემოკრატიაზე იყო, პირდაპირ დემოკრატიაზე დაფუძნებული, და ჩვენ უამრავი დასავლელი ანთროპოლოგი, მკვლევარი, იგივე აქტივისტი და მოხალისე ვიცით, რომლებიც მიდიოდნენ ქურთეთში, სირიის ქურთეთში და ცხოვრობდნენ იქ და რომლებმაც მოგცეს ეს აღწერა, და ჩვენ ვიცით, რომ ეს არ არის მითი, არ არის ლეგენდა. ქურთისტანი ცხოვრობდა თავისუფალ დემოკრატიულ თემად საზოგადოებად სირიაში, და ეს იყო რაღაც ავტონომიური წარმონაქმნი, რომელიც დემოკრატიის ასე ვთქვათ პრინციპებს ემყარებოდა, რადიკალურ დემოკრატიასაც კი, ესე შეიძლება ითქვას, და დღეს ქურთისტანი არის საფრთხის ქვეშ და მათ უწევთ ისევ ასადთან თანამშრომლობა, რადგანაც როგორც უკვე თქვი, ეს სექტარული კონფლიქტი არის გადაუჭრელი პრობლემა და მიდის ერთი ძალის მიერ მეორის განადგურებამდე, მეორის მიერ ასე ვთქვათ პირველი სპოლონე მოსპობამდე, და სირიის თავისუფალი არმია თურქების მიერ ხარდაჭერილი ამ შემთხვევაში გამოცხადებულად ღია დაანონსებდა ქურთების გენოციდს, ხოცვას, მათ განადგურებას, და რეალურად ამ დღეებში მათ ეს დაგვანახეს, მათ დახოცეს მშვიდობიანი მოსახლეობა, სამოქალაქო აქტივისტები და ყველა, ვინც ასე ვთქვათ მათ შეხვდათ ქურთული წარმოშობის, და აქ უკვე ასადი თავისი სეკულარული ტირანიით ნაკლებად რელიგიურად ასე ვთქვათ
მოტივირებული ტირანით, რომელიც უფრო რაციონალურ საწყისებთან არის და უარყოფს ისლამურ სახელმწიფოს და ასე ვთქვათ რადიკალურ რელიგიურ მიმდინარეობას, გვევლინება უფრო ნაციონალურ ძალად, რომელიც ქურთებს აძლევს გარანტიას გადარჩენის და ეს პრინციპში ქურთებისთვის მართლაც უფრო რაციონალური გადაწყვეტილება იყო, ქურთებს ნაკლები საფრთხე შეექმნებათ ასადის რეჟიმისგან, მე ესე ვფიქრობ, ვიდრე ვთქვათ თავისუფალი სირიული არმიისაგან და თურქეთისგან, რადგანაც ისინი აი ამ ხელა ანტაგონიზმში არ არიან ასადთან. მიუხედავად იმისა, რომ ასადი ძალიან სისხლიანი დიქტატორია და მის კისერზე მინიმუმ ათობით ათასი ადამიანი სიცოცხლე არის, ქურთებისთვის ეს ოპტიმალური გამოსავალია ნამდვილად. დიახ, გიგი, ჩვენ ვისაუბრეთ სწორედ აი რუსული დეზინფორმაციის საკითხზე, ასევე ვთქვათ არასწორი საკითხების, ვთქვათ, საკითხების არასწორი ინტერპრეტირებაზე და ასე შემდეგ. საჭიროა ასევე კიდევ ვისაუბროთ ეკონომიკურ ფაქტორზე, რადგან გავრცელდა მოსაზრება, რომ თურქეთში მიმდინარე სამომარი ვითარება შეიძლება ძალიან, ვთქვათ, ნეგატიურად აისახოს თურქეთის ეკონომიკაზე. ამას თუ დავაკავშირებთ იმასთან, რომ შეიძლება შტატებმა დაუწესონ სანქციები, კონკრეტულად პირველი ესაც იყო, ვთქვათ, კონკრეტული საბანკო ანგარიშების დაყადაღება, შემდეგ კი უკვე გადასახადის გაზრდა, იმპორტის გადასახადის გულისხმობ, რომელიც ადრე 50%-დან 25%-ამდე გაუიაფეს, შემდეგ კი პირდებიან, რომ ისევ გაგიძვირებთო. საინტერესოა საქართველოს ჭრილში განვიხილოთ აღნიშნული საკითხი. თუ ვთქვათ, კონკრეტული რაღაცა ეკონომიკური კრიზისი იქნება თურქეთში, საქართველოსზე როგორი გავლენა იქნება ამ ყველაფერს, რადგან საქართველო და თვით თურქეთი ნომერ პირველი სავაჭრო პარტნიორია, პოლიტიკური მიმართულებით რა ვითარება შეიძლება ჰქონდეს? კი ბატონო, თქვენი ეს შეკითხვა უკვე თავისთავად გვაძლევს საშუალებას, რომ მივაგნოთ სწორ პასუხებს. სამწუხაროდ აი სანქციები, რომლითაც ამერიკის შეერთებული შტატები და არა მარტო, ნუ სხვა ქვეყნებიც, იგივე ევროპის, გერმანია, საფრანგეთი მაგალითად, იმუქრებიან, საკმაოდ რეალურია. პირველ რიგში ამერიკის შეერთებული შტატებისგან უნდა ველოდეთ ამ სანქციებს, რადგანაც თავად ტრამპიც საუბრობს უკვე ღიად და იგივე ვიცით, რომ კონკრეტული ინდუსტრიები, მაგალითად რკინის ინდუსტრია, იყო ასე ვთქვათ ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ხარდაჭერილი თურქეთის და რიგი ასე ვთქვათ სფეროებიდან მიმდინარეობდა აქტიური იმპორტი, ასე ვთქვათ სხვადასხვა მნიშვნელოვანი საქონლის. აი ამ ეტაპზე აი ეს სანქციები, რომელზეც ალაპარაკდა უკვე ამერიკის შეერთებული შტატების სენატი, იგივე პრეზიდენტი ტრამპი, ცალსახად მიანიშნებს იმაზე, რომ თურქეთს მოუწევს რაღაც გარკვეულ კრიზისებზე წასვლა და ეს გარდაუვალია უკვე პრაქტიკულად და თავისთავად საქართველო პატარა ქვეყანა, რომელიც ეკონომიკურად საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ფაქტობრივად მთლიანად ჩამოიშალა და მთლიანად დაყნობილი არის უკვე თურქეთის ეკონომიკაზე პირველ რიგში, როგორც დიდი მეზობლის და ას კიდე სხვა ასე თქვა საგარეო აქტორების ხარდაჭერაზე, სამწუხაროდ რჩება უძლური ამ შემთხვევაში და უნდა ვივარაუდოთ, რომ საქართველოში რიგი ეკონომიკური პრობლემები შეიქმნება და ეს ძალიან სამწუხაროა. ეს თურქეთის ასე თქვა ეს ცუდი ქმედებები, რომლებმაც ამხელა გამოხმაურება პოვა დასავლეთში და ამხელა ასე თქვა სამართლიანი პროტესტი ჰპოვა, სამწუხაროდ ნეგატიურად აისახება როგორც თურქეთზე, ასევე ჩვენზე, თუმცა ვერ გეტყვით რამდენად მასშტაბური იქნება ეს პრობლემა, ხო? ჩვენ ვიცით, რომ რიგი რეგიონები, მაგალითად აჭარის რეგიონი, ძირითადად დამოკიდებული არის თურქულ ფულზე, აქ იგივე ტურიზმის მომენტი ავიღოთ, აი არ ამგონია, რომ ტურიზმის სფეროს დიდად დაარტყას აი ამ სანქციებმა, თუმცა სავაჭრო ურთიერთობები თურქებთან ბუნებრივია, რაც გარკვეულ პრობლემებს შეხვდება საქართველოსი და ანუ ყველაზე მეტი შიშები მაინც ეროვნულ ვალუტასთან დაკავშირებით არის, გიგი. მე არ ვარ ეკონომისტი, მაგრამ ესე არის, მოლოდინი არის, რომ ლირა გაუფასურდება, რასაც მოყვება ჩვენს ქვეყანაშიც ვალუტის გაუფასურება. თურქეთის ეს ეკონომიკური უკასლა უნებრივია აისახება ქართული ლარის კურსზე. ჩვენ ვიცით, რომ მაშინაც კი უკანასკნელი წლების მანძილზე, როცა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა იგივე თურქეთის არ შემდგარი პუტჩის დროს გადაწყვიტა, რომ დაეწესებინა სანქციები ერდოღანისათვის, მაშინაც ლარის გაუფასურება მიყვებოდა ამ ლირის პრობლემებს
თუმცა მასშტაბებში აი ლირის პრობლემები რა თქმა უნდა პირად უფრო დიდია. ეს არის გარდაუვალი პროცესი ალბათ თუ ამერიკის შეერთებული შტატები ამ მასშტაბის ასე ვთქვათ სანქციებს დააწესებს სამწუხაროდ ჩვენზეც ნეგატიურად აისახება თვალსახრა. გიგი ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის ამ საკითხის მიმოხილვისთვის. გიგი ბერძე პოლიტოლოგი იყო ჩვენი სტუმარი და ვსაუბრობთ თურქეთ-სირიის ურთიერთობის შესახებ და ასევე საქართველოს კონტექსტშიც განვიხილეთ აღნიშნული პრობლემა. გიგი ჩვენ მშვიდობებით და წარმატებებს გისურვებთ რა თქმა უნდა. მადლობა, მადლობა გიგი. მადლობა გიგის, ნამდვილად.